მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეკოვიზია. Ეს გახლავთ შემეცნებით, რაც მთავარია გარემოს დაცვითი გადაცემა და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მზის ენერგიაზე. მეცნიერების აზრით, ერთ დღესაც დედამიწაზე ბუნებრივი რესურსები ამოიწურება. მაშინ რას ვაკეთებთ? გიცდიათ ოდესმე მზის ენერგიის გამოყენება. წარმოიდგენდით, რომ ერთ მშვენიერ დღეს თვითფრინავი და გემი მზის ენერგიაზე იმუშავებდა. თუ თქვენ ხართ პიკნიკზე და მოგინდათ პიცა, მაგრამ არ იცით როგორ გააკეთოთ. არა უშავს, დათუნა და ნინი დაგეხმარებიან. თბილისის ეროვნულ პარკში ველობილიკები გაიხსნა. ეს და სხვა საინტერესო ეკოამბები. მოიმარჯვეთ ერთჯერადი თეფშები, ფლომასტერები, ჩხირები და დაელოდეთ ჯადოსნურ თითებს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ეკობანაკის ბავშვები, რომლებიც გარემოს ძალიან უფრთხილდებიან, აქტიურად ჩართულები არიან სხვადასხვა გარემოს დაცვით პროექტში და რაც მთავარია, ჩვენი ერთგული სტუმრები არიან გიო ხოასეა. ხო. ნინი, დათუნას ვერ ხედა ვაგვიანდება. სად არის? არ ვიცი, ალბათ მოვამალე. მე მგონი შაბათიდან შაბათამდე ძალიან ბევრ რაღაცას ვიგებთ, არა? აი, დათუნაც მოვიდა. ვა, დათუნაც მოვიდა. სად იყავი დათუნა? აუ, რავი, გზაში და მეშვა ბორბალი და იმდენი ხანი მოვიდიოდი, იმდენი ხანი ვათროდი. ამ რატო რავი? აი, იმდენი ენერგია დავხარჯე, რომ ძალიან დავიღალე რა მოკლედ. დათუნა, იცი ადამიანი ენერგიის აღდგენას როგორ ახდენს? კი, დასვენებით, ახლა ვისვენებ და ენერგიას ვიღდგენ. მართალია დათუნა, დედამიწაზე ყველაფერსათვის საჭიროა ენერგია. ასეა, ხო? ჩვენ ყოველდღურად სხვადასხვა მოქმედებას ვასრულებთ. თქვათ რა, მუშაობთ, გაკვეთილებს ვამზადებთ. მოკლედ, რითი თქმა მინდა, რომ თითოეული ამ მოქმედების შესრულებისას ჩვენ ენერგიას ვხარჯავთ. ადამიანს ენერგია ნამდვილად სჭირდება და კიდე რა სჭირდება ენერგია? დათუნა, კიდე ადამიანის გარდა ენერგია სჭირდება მცენარეებს და ცხოველებს. აი, მაგალითად, ჩვენ ყოველდღურად სხვადასხვა ტრანსპორტით მოძრაობთ, ხო ასეა? რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, ტრანსპორტს არ ჭირდება ენერგია დათუნა? როგორ არა? არა, გიო, მე მგონი რაღაც გერევა, იმიტომ რომ მანქანებს ენერგია კი არა საწვავი სჭირდება. დათუნა, არაფერი არ მერევა. ნინი საუბრობდა წეგან თუ როგორ აღიდგენენ ადამიანები ენერგიას, ასეა. და მანქანის ენერგია კიდევ არის რა? საწვავი. საწვავი. თუ მანქანაში საწვავს არ ჩავასხავთ, არ ექნება ენერგია იმისთვის, რომ გადაადგილდეს. ასეა? ეს კი არ მერევა, ხო არაფერი. რა შეიძლება საწვავს ადამიანები მოიპოვებენ ნავთობს და ბუნებრივ აირს და შემდეგ ხდება მისი გადამუშავება. და ამ დროს გარემო ბინძურდება, რა ზიანს აყენებს ადამიანებს, ცხოველებს და მცენარეებს. ასევე წარმოიქმნება ისეთი აირები, რომლებიც კლიმატის ცვლილებას უწყობს ხელს. გარდა იმისა, რომ წიაღისეულის წვა ზიანს აყენებს გარემოს, შეიძლება ერთ დღეს მათი მარაგი დედამიწაზე საერთოდ ამოიწუროს. ეგ როდის იქნება? მაგამდე კიდე კაი დროა. არც ისე დიდი დრო არ არის დათუნა, რადგან ბუნებრივი აირის და ნავთობის მარაგი დედამიწაზე თანდათან იწურება და მისი შევსება კი შეუძლებელია. და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ვარაუდობენ ასე რამეს, რომ 65 წელიწადში შესაძლოა ნავთობის სრულად ამოიწუროს დედამიწაზე. და უბრალოდ ერთი წამით დავფიქრდეთ, რა შეიძლება მოხდეს, თუ კი დამთავრდება ნავთობი. რით იმოძრავებენ ან თვითფრენავები, ან მანქანები? რა მოხდება? მთელი დედამიწა გაჩერდება, წარმოიდგინეთ რა. უშენ მართლა რა მოხდება საწავი რა მოიწროს? გამოსავალი რა შეიძლება? სწორედ ამიტომაც დათუნა, ადამიანები ცდილობენ გამოიყენონ ენერგიის განახლებადი წყაროები. ანუ ისეთი ენერგიები, რომელიც ამოუწურავია. ასეთებია მაგალითად მზის, ქარის, წყლის, ბიომასა და მიწისქვეშა სითბოს, ოკეანების მიქცევა და სხვა. ისე ბავშვებო, გსმენიათ რამე მზის ენერგიის შესახებ? კი, რა თქმა უნდა. კი. მოკლედ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მზის ენერგიაზე და უფრო მეტი მეც გავიგებთ. ისე რა საინტერესოა, როგორ შეიძლება მზისგან ენერგია მივიღოთ, როდესაც ის მზე ჩვენგან 150 მილიონი კილომეტრით არის დაშორებული? დათუნა, მართალია მზე ძალიან შორს არის ჩვენი პლანეტისგან, მაგრამ ის ყოველ წამიერად დედამიწაზე გზავნის იმდენ სითბოს და ენერგიას, რომ ამით ათბობს ატმოსფეროს, ოკეანეს, მიწას, რა ვიცი, ზრდის მცენარეებს, ხეებს და ასე შემდეგ, ხო? მზის ენერგიის ჩვენ ძალიან მცირე ნაწილს ვიყენებთ, თუმცა იმ ენერგიასთან დაკავშირებით მას შეუძლია ადამიანების საჭიროებების სრული დაკმაყოფილება. და მზისგან მიღებული ენერგია 10000-ჯერ უფრო მეტია, ვიდრე მთელი მსოფლიოს მოსახლეობის მიერ გამოყენებული ენერგია. ძალიან ბევრია.
მოიცა მას ახლა ზღაპრებს ნუ მიყვები. შენ იმის გმაგინდა რომ ელექტროენერგიაში რასაც ჩვენ ფულს ვხდით ეს ყველაფერი შეიძლება უფასოდ მოხდეს? და ამისთვის მარტო მზის ხივებია საჭირო? დათუნა, არა მარტო უფასოდ. მე ვფიქრობ ეს ოღონდ მომავლე საკითხია. ეს ენერგია იქნება როგორც უფასო, ასევე სუფთა. ო, კაი რა, ამას ისეთი ტექნოლოგიები ჭირდება მაქამდე როდის მიღო? სოფიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში სწორედ ამის გამო მზის ელექტროსადგურებს არსებენ. ისე რა საინტერესოა როგორ მუშაობს მზის ელექტროსადგურია რა? აა მე გეტყვი როგორ მუშაობს. არსებობს სხვადასხვა ტიპის მზის ელექტროსადგურები და ზოგში რა ხდება? გამოიყენება სპეციალური პანელები, რომლებსაც ფოტოვოლტაიკებს უწოდებენ და აი ამ ფოტოვოლტაიკების ესე იგი ეს ფოტოვოლტაიკები გარდაქმნიან მზის სითბოს და სინათლეს ელექტროენერგიას. ხოლო სხვა ტიპის მზის ელექტროსადგურებში, ძალიან დიდ ტერიტორიაზე რო წარმოვიდგინოთ, განლაგებულია სარკეები. ეს სარკეები მზის ხივებს ერთ წერტილში უყურის თავს, სადაც ადუღებს წყალს. წყლის ადუღების შედეგად ჩვენ ვიცით, რომ წარმოიქმნება ორთქლი. ორთქლი შედის ტურბინაში, ხოლო ტურბინა უკვე დაკავშირებულია გენერატორთან. და გენერატორი უკვე ელექტროენერგიას გვაძლევს, ხო, რა თქმა უნდა. და რაც ყველაზე მთავარია, ეს ტექნოლოგიები ყოველდღიურად უმჯობესდება. ანუ ცოტა ხანში ჩვენ გვექნება ჩვენ ვიცხოვრებთ მზის ენერგიაზე. საინტერესოა, როდიდან დაიწყო ადამიანმა მზის ენერგიის გამოყენება? მზის ენერგიის გამოყენებას ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს. მოდი, გიორგი, გავიხსენოთ ისტორიული ფაქტები. ისტორიული ფაქტები? ძალიან კარგი. ლეგენდის მიხედვით, ბერძენმა მეცნიერმა არქიმედემ აიღო ბრინჯაოს ფარები. ანუ ეს გამოიყენა იმ პრინციპით, ეგ როგორც გითხარით, როგორც სადგურები მუშაობს, ხო? ანუ სარკეებად გამოიყენა ბრინჯაოს ფარები. ამ გზით მზის ხივებს ერთ წერტილში მოუყარა თავი და დაწვა გემები, რომლებიც მის მშობლიურ ქალაქს სირაკუსს უტევდნენ. ასევე ცნობილია, რომ 3000 წლის წინ თურქეთში სულთანის სასახლე ზეზე გამთვარი წყლით თვებოდა. მე ვიცი, რომ უძველესი დროიდან სახლებს ისე აშენებდნენ, რომ ფასადები მზის ხარეს ყოფილიყო მიმართული. მზის ენერგიას უძველეს დროიდან იყენებდნენ, მაგრამ მისი გამოყენების ტექნოლოგიები მას შემდეგ დაიხვეწა, რაც ზედამიწაზე კოსმიური ერა დაიწყო. არნით რა ხო, რომ კოსმოსური ხომალდები მზის ენერგიის გადიან ორბიტაზე? არა დათუნა, ისინი ორბიტაზე გასასვლელად დიდი რაოდენობით საწვავს მოიხმარენ, თუმცა უკვე კოსმოსში სწორედ ამ მზის ბატარეებით მარაგდებიან მუდმივი ელექტროენერგიით. ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ეს ყველაფერი 1959 წელს დაიწყო, როდესაც სტარტი აიღო კოსმიურმა ხომალდმა Explorer 6-მა და აღჭურვილი იყო მზის ბატარეებით. კი და მინდა გითხრათ, რომ ეს თანამედროვე სატელიტები, ხო, ანუ იგივე თანამგზავრები იკვებებიან სწორედ ამ მზის ენერგიით. ტექნოლოგიები დღითიდღე იხვეწება. უკვე გამოგონილია იახტები, გემები, თვითმფრინავებიც კი, რომელიც მზის ენერგიას იყენებენ. ასე რომ შორს არ არის ის დრო, როდესაც ჩვენ ესეთი ტრანსპორტით ვისარგებლებთ. წარმოიდგინეთ, რომ არასდროს მოგიწევთ ავტომობილის ავზის საწვავით გავსება ან ბენზინგასამართ სადგურებზე რიგში დგომა. ხუმრობა არ გეკონოთ, ეს სრულიად შესაძლებელია მზის ენერგიის გამოყენებით. მსოფლიოს წამყვანი ავტოინჟინრები და დიზაინერები დიდი ხანია მუშაობენ ისეთი სატრანსპორტო საშუალებების შექმნაზე, რომლებიც საწვავის ნაცვლად განახლებადი ენერგიის წყაროებზე იმუშავებენ. ასეთი ტრანსპორტის შექმნა უკვე დაწყებულია და ზოგიერთი მათგანი დაკისრებულ მოვალეობას წარმატებით ართმევს თავს. მაგალითად, 2010 წელს მონაკოს პორტიდან გავიდა გემი, რომელიც საწვავის ნაცვლად მზის ენერგიაზე მუშაობდა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს იყო პირველი გემი, რომელმაც განახლებადი ენერგიის საშუალებით სოფლიოს გარშემო იმოგზაურა. ამერიკაში 2013 წელს თვითმფრინავი Solar Impulse სან-ფრანცისკოდან ნიუ-იორკში გადაფრინდა. თითქოს საოცარი არაფერია. თვითმფრინავი იმისთვისაა, რომ ფრენები განახორციელოს, თუმცა Solar Impulse იმით არის გამორჩეული, რომ საწვავს არ მოიხმარს და მზის ენერგიაზე მუშაობს. მის ზედაპირზე მზის პანელებია განლაგებული, რომლის საშუალებითაც ის ენერგიას იღებს და დაფრინავს. მზის ენერგიაზე მომუშავე პირველი ავტობუსი კი 2007 წელს ავსტრალიაში, ქალაქ ადელაიდას ქუჩებში გამოჩნდა. გარდა იმისა, რომ ამ ავტობუსით მგზავრობა უფასოა, ის ჰაერში ნახშირორჟანგს არ გამოყოფს და შესაბამისად გარემოს არ აბინძურებს. ისე ბავშვებო, მზის ენერგიის გამოყენება შეიძლება საქართველოშიც მოხერხდეს, რადგან ექსპერტები ამბობენ, რომ საქართველოში წელიწადში 250-280 დღე მზიანია, რაც ხელს უწყობს მზის ენერგიის გამოყენებას.
Машин საქართველოს რატომ აკლოქ ეგეთი მზის ელექტროსადგურები? Დათუნა, მე ვფიქრობ რომ საქართველოსი ისევე როგორც სხვა ქვეყნებში თანდათან იყიდებს განახლებადი ენერგიის დანადგარები ფეხს და მოდით ახლა ვნახოთ პატარა სიუჟეტი თუ როგორ ხდება ეს სხვა ქვეყნებში. ზე გიგანტური გავარვარებული ბურთია, რომელიც წყალბადისა და ჰელიუმის აირებისგან შედგება. ის დედამიწაზე ბევრად დიდია. თუ წარმოვიდგენთ, რომ ზე ფეხბურთის ბურთის ხელა, მაშინ ჩვენი დედამიწა ასანთის ღერის თავივით მოგვეჩვენება. მზის ზედაპირზე ტემპერატურა დაახლოებით 6000 გრადუსია. მისი ცენტრი კი 16 მილიონ გრადუსამდე ხურდება. ჩვენს პლანეტას სასიცოცხლო ენერგიით მზის სითბო და სინათლე ამარაგებს. მზის ენერგიას მომავლის ენერგიას უწოდებენ, რადგან ის ამოუწურავი და სუფთა ენერგიაა. ამ ენერგიას ადამიანები წყლის გასაცხელებლად ან ელექტროენერგიის მისაღებად იყენებენ. არსებობს სპეციალური მოწყობილობები, რომლებიც მზის სითბოს და სინათლეს ელექტროენერგიად გარდაქმნის. ამ მოწყობილობებს ფოტოვოლტაიკებს უწოდებენ. მზის ენერგიაზე მომუშავე სისტემები კერძო სახლებშიც დგას. მაგალითად, იაპონიაში ერთ-ერთ ყველაზე მზიან ადგილზე გაშენებულია ქალაქი ოტა. იაპონიის მთავრობამ ამ ქალაქის მცხოვრებლებს საჩუქრად სწორედ ასეთი ფოტოვოლტაიკები დაურიგა და ახლა ეს ქალაქი ელექტროენერგიას მზის სითბოსა და სინათლისგან იღებს. მსოფლიოს მრავალი ქვეყანა ელექტროენერგიის მისაღებად მზის ელექტროსადგურებს აშენებს, სადაც მზის ენერგია ელექტროენერგიად გარდაიქმნება. მზის უდიდესი ელექტროსადგურები მდებარეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესპანეთში, გერმანიაში, იტალიაში და ჩინეთში. მიუხედავად ამისა, მზისგან მიღებული ელექტროენერგია მსოფლიოში მთლიანად გამომუშავებული ელექტროენერგიის 3%-საც არ შეადგენს. მეცნიერებს იმედი აქვთ, რომ 2050 წლისთვის მსოფლიოში მთლიანად გამომუშავებული ელექტროენერგიის ნახევარს ჩვენ მზისგან მივიღებთ. ჩვენ მეზობელ თურქეთში მზის ენერგია უკვე ფართოდ გამოიყენება. იქ მზის ენერგიას ძირითადად წყლის გასათბობად იყენებენ. სახლების სახურავებზე მზის წყლის გამათბობლებია დამონტაჟებული, რომლებიც მოსახლეობას თბილი წყლით ამარაგებენ. საქართველო მზიანი ქვეყანაა და თურქეთის მსგავსად ჩვენ შეგვიძლია მუდამ ჰქონდეს თბილი წყალი. ზე ხალისით და უსასყიდლოდ დაგვეხმარება ამაში. ეხლა მინდა ბავშვებო ძალიან საინტერესო სტუმრები წარმოგიდგინოთ და ესენი არიან: ქალბატონი მანანა დადიანი, განახლებადი ენერგიის ექსპერტი, და ლევან კობახიძე, ეს არის კომპანია მზის სახლის გენერალური მენეჯერი. დღევანდელი ჩვენი თემაა მზის ენერგია და ვსაუბრობთ თუ რამდენად გამოყენებადია ის როგორც საქართველოში, ასევე ზოგადად მთელ მსოფლიოში. და რო დავიწყოთ თქვენგან, საინტერესო იქნება ძალიან. მინდა გითხრათ, რომ შეიძლება გამოიყენო პასიურად ეს ენერგია და შეიძლება აქტიურად. პასიურად ქვია მაშინ, როდესაც ამ ენერგიას არაფერს არანაირ დანადგარს არ იყენებ და ისე იღებ. უნდათ ეს ჩვენი ფანჯრებია მაგალითად. ან მაგალითად ძალიან კარგი მაგალითი ეს საქართველოში მე-12 საუკუნეში ვარძია რო აშენდა. ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითი. 600 ოთახია შიგნით მონოლითში აშენებული და ყველა ოთახს ხვდებოდა მზის სხივი და ათფობდა კიდევაც. ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითი იმის, რომ აი კაცობრიობა დიდი ხანია ფიქრობდა ამაზე უკვე. უფრო ადრეც ფიქრობდნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ახლა ვლაპარაკობ საქართველოს მაგალითებზე. უამრავი კიდე სხვა რაღაც ტექნოლოგიებია, რომელზეც ახლა არ გავჩერდები და გადავალ პირდაპირ აქტიური ენერგიის მზის ენერგიის მიღების აქტიური მეთოდები. რა არის ეს? პირველ რიგში ეს არის ცხელი წყლის მიღება. და კიდე მეორე აქტიური გამოყენება ეს არის მზის ენერგიიდან პირდაპირ ელექტროენერგიის მიღება. მე მაინტერესებს საქართველოს რამდენად ფართოდ გამოიყენება მზის ენერგია. თუ ჩვენ რა თქმა უნდა შევადარებთ მზის ენერგიის გამოყენების მაგალითებს სხვა განვითარებულ ქვეყნებს, საკმაოდ მცირე რაოდენობის მზის სისტემები გვაქვს საქართველოში დამონტაჟებული, მაგრამ აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ განვითარების ტენდენციას, რადგან ბოლო წლებში ძალიან დიდი ზრდა არის
ამ ტექნოლოგიების გამოყენების და თუ ამ ტენდენციით ვიმსჯელებთ უახლოეს წლებში ძალიან კაი მაჩვენებლები გვექნება. ბატონო ლევან, როგორ და სად იყენებენ საქართველოში მზის სისტემებს? ეს არის ძირითადად მაღალმთიანი რეგიონები, მთათუშეთი, ხევსურეთი, სადაც დენი საერთოდ არ აქვს და ერთადერთი ალტერნატიული წყაროს თქვათ განახლებადი ენერგია მზე წარმოადგენს. Thermal systems რაც შეეხება წყალგამაცხელებელს საკმაოდ ფართეთაა გავრცელებული ყველა რეგიონში. განსაკუთრებით კახეთში არის ეს სისტემები პოპულარული, ასევე თბილისის შემოგარენში და რა თქმა უნდა გამორიცხული არ არის ასევე მაღალმთიან რეგიონებში წყალგამაცხელებელი სისტემების გამოყენება. მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი. მე ჩამოვედი ჩემს მეგობართან წნეთში, სოსო მამუკაშვილთან, რომელსაც სახლის პირობებში დამონტაჟებული აქვს მზის წყლის გამაცხელებელი, რომელიც ეს კონსტრუქცია მან თვითონ მოიგონა და თვითონ აწყობდა. ახლა გავესაუბროთ მას ამის შესახებ და უფრო მეტი გავიგოთ თუ რა კონსტრუქციაა ის. როგორ ხარ? კარგად თავად როგორ ხარ? მეც კარგად ვარ. მოდი გვანახე სად არის ეს მოწყობილობა დამონტაჟებული. წევი, წავედი. ანუ ეს ჩემი მოწყობილობა მზის ენერგიის დახმარებით აცხელებს წყალს. ეს გახლავთ ბაკი, სადაც 400 ლიტრი წყალი ჩადის და ყოველდღურად 60 გრადუსით აცხელებს ამ წყალს. და თუ კარგი მზიანი ამინდია, 80 გრადუსამდე ჩადის. დღესდღეობით რაც არსებობს იმაზე მეტად ეფექტური, იმიტომ არის, რომ არის მოძრავი ეს. როდესაც შევამოწმებ ნახე ინტერნეტში მოვიციე თუ ამას მზეს გავაყოლებდით, მივიღებთ 5-ჯერ მეტ ენერგიას. ასეთი პრინციპის სხვა სისტემები არის ასეთი პრინციპის, მაგრამ მას ჭირდება იგი მოითხოვს ძალიან დიდ ენერგიას, იმიტომ რომ ვეღარ გვაძლევს საკმარის ენერგიას ჩვენ ჰიდრაულიკური ძრავებით მუშაობს და ასე შემდეგ. და ჩვენ აი ამას ვამუშავებთ პატარა ფოტოელემენტი და საკმაოდ მარტივი იაფი და კომფორტული სისტემა ასე რომ თქვა. კარგი, მოდი მაშინ ახლა აგვიხსენი უშუალოდ როგორ მუშაობს, აი დეტალურად მაინც ვერწოვოთ. ეს არის ამის ტვინი, ასე რომ თქვა. გონება, დედა გონება. ეს არის ფოტორეზისტორი, რომელიც უყურებს მზეს. როდესაც მზე გადაიწევს, ხომიანათებს ამას. და იმ წამსვე დაძრავს ძრავს და სანამ არ დაჭრდილავს, იქამდე გააჩერებს. და ასე აი ჩართავს, გააჩერებს, ჩართავს, გააჩერებს და დილიდან საღამომდე მიადევნებს ამ დაფებს მზეს. სოსო, აი რატო აქვს ესეთი მომრგვალებული ფორმა? ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია აქ სიმეტრიის დაცვა? სიმეტრიის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პარაბოლის ფორმა. ყოველი სარკეზე დარეკლილი სხივი აისხლიტება მილზე, რომელიც გადის წყალი და აქ ცხედება. ასევე ამას აქვს დაღამების სენსორი, აქ ძნობს დაღამის დაბნელებას, მოდის და აყენებს საწყის მდგომარეობაში ამ დაფებს. რო ხვალ რო გათენდება, რო გათენდება უკვე დახვდეს საწყის პოზიციაზე. ასევე აქვს წვიმის სეტყვის ფუნქცია, როდესაც შეამჩნევს, რომ წვიმა მოდის ან სეტყვა მოდის, ეს სარკეები რომ არ დაზიანდეს, ამოტრიალდება და ზურგით ხდება ამ სეტყვას. და ეს არის მომავლის ტექნოლოგია, რადგან ყველა ავტობია ეს თუ რა არის, არის ამოწურვადი, მაგრამ მზის ენერგია არის ამოუწურავი ენერგია. და მომავალი ჭირდება, რომ ამაზე ვიმუშაოთ და წინ და წინ წავწიოთ უფრო ეს ჩვენი პროექტები მზის ენერგიასთან დაკავშირებით. ბუნებრივია ეს მოწყობილობები სხვადასხვა ამინდში ერთნაირი ინტენსივობით ვერ იმუშავებს, ასეა, ხო? თქვათ, აი ღრუბლიან ამინდში რამდენად ხდება ენერგიის, ელექტროენერგიის გამომუშავება? სისტემის ტექნიკური გათვლისას და პროექტირებისას ჩვენ ვითვალისწინებთ აი ამ უმზეო დღეების რაოდენობას და ამ ენერგიის მარაგს ყოველთვის ვინახავთ ხოლმე აკუმულატორებში. ასე რომ ამინდის და მიუხედავად ყოველთვის გვაქვს საშუალება გამოვიყენოთ ეს ენერგია. უფრო ზუსტად რო ვთქვა, შეიძლება ვთქვა 5 დღე მზე არ გამოანათოს და ელექტროენერგია მაინც გვექნება. კი ბატონო. ძალიან კარგი. რომელ ადგილზე დააყენებთ თქვენ მზის ენერგიას, სხვა ენერგიებთან შედარებით, ჯობია რამით თუ ტორფასია ყველას? ეხა მე გეტყვით, სოფლიოში როგორ ნაწილდება ესა? 20% თლიანი მოხმარების გამოუშავების ენერგიის მოდის ჰიდროზე. შემდეგ არის ქვეყნები, სადაც 25% ქარის ენერგიას მიაქვს, ანუ მიაქვს კი არა, მოაქვს.
და არის ესეთი ქვეყნები, მაგალითად ისლანდია, სადაც გეოთერმული ენერგია ძალიან განვითარებულია და მე რომ მკითხოთ, ყველაზე ცოტა, ანუ რაღაც 0.01% მზის ენერგიის არის გამოყენებული მსოფლიოს მასშტაბზე რო ვილაპარაკო. ეხლა ნახოთ რუბრიკა ჯადოსნური ციტები. დღეს ჩვენ ნარჩენებისგან ავაწყობთ მზეს. ამისთვის დაგვჭირდება 2 ცალი ერთჯერადი თეფში, ყვითელი ძაფი, ყვითელი და თეთრი ფურცელი, საწრუპები, ღრუბელი, საღებავები, ფლომასტერები, მაკრატელი და ცხელი წებო. ავიღოთ ერთჯერადი თეფში და ამოვაბრუნოთ. შემდეგ ყვითელი ფურცლისგან გამოჭრათ ბურთი და თეფშის ძირს დავატოლოთ. სანამ ბურთს ძირზე დავაწებებთ, თეფში გარშემო ყვითლად შევღებოთ. ახლა ყვითელი და სტაფილოსფერის აღებავი ერთმანეთში ავურიოთ. უკვე შეღებილ ნაწილს ზემოდან გადაუსვათ და გავაშროთ. ამის შემდეგ ავიღოთ მეორე თეფში და ცხელი წებოს საშუალებით საწრუპები დავაწებოთ. ეს მზის სხივებია. თეფშის გარშემო დავასხათ ცხელი წებო და ზემოდან მეორე თეფში დავამაგროთ. ძირზე კი ყვითელი ბურთი დავაწებოთ. თეთ ფურცელზე შავი ფლომასტერით დავხატოთ რგოლები და გამოვჭრათ. ეს თვალებია. თვალები მზეზე დავამაგროთ და შავი წერტილები დავუსვათ. შავი ფლომასტერით დავხატოთ პირი და წითლად გავაფერადოთ. შემდეგ ბრჭყვიალა საღებავი დავასხათ და თითით ლოყები გავუკეთოთ. ახლა საკიდი დავამზადოთ. გადავჭრათ ყვითელი ძაფი, მაკრატლით გავხვრიტოთ თეფში, გავუყაროთ ძაფი და გავკვანძოთ. ჩვენი საყვარელი მზე მზად არის. და ბოლოს შეგახსენებთ. თუ სახლში ნარჩენები დაგიგროვდათ, ნუ იჩქარებთ გადაყრას. დაამზადეთ მათგან ახალი ნივთები და დაეხმარეთ გარემოს. მზის ენერგიის გამოყენებით შეიძლება თუ არა საყოფაცხოვრებო ტექნიკის ამუშავება, მაგალითად კომპიუტერის, ტელევიზორის ან მაცივარის. კი ბატონო, როგორ არა, შეიძლება აბსოლუტურად ყველა ნებისმიერი საყოფაცხოვრებო ნივთის გამოყენება შეიძლება. მთავარია, რამდენი სიმძლავრე გაქვს მიღებული ამ მზის ენერგიით. დანარჩენი თუ გაქვს ყველაფერი საკმარისად, მაშინ ნებისმიერს ჩართ. რაც შეეხება მანქანებს, რამდენად ხდება მანქანების, აი ამგვარი ტიპის მანქანების გამოშვება? ეხლა სერიოზულად მიმდინარეობს საკითხები, ყველა კონცერნი მანქანის მუშაობს პარალელურად აი ამ მზის მანქანაზე, მანქანის შემუშავებაზე და ტარდება რალი. აი ხა ცოტა ხნის წინ იყო მაგალითად ავსტრალიაში, დარვინიდან ადელაიდამდე სადღაც 3000 კილომეტრი გაიარა მანქანამ, ნუ უფრო სწორედ ყველა მანქანა, რომელიც მონაწილეობდა ამ რალიში, იყო მზის მანქანა და სიჩქარე ჯერჯერობით, რომელიც ახლა ჩემთვის ცნობილია, ეს არის 97, ზოგჯერ ადის 120-მდე და რაც თავარია, ის ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა დიზაინერები ყავთ ამ მანქანებს, სადღაც 23-24 წლის ახალგაზრდა კაცები და მე ვფიქრობ, რომ დიდი მომავალი აქვს, თუმცა კი ძალიან დიდი ფართობი უნდა ქონდეს, სადღაც მინიმუმ 2 მეტრი ეს ფოტოვოლტაიკის ზედაპირი უნდა ქონდეს ამ მანქანას, რომ რაღაც, ნუ თუმდაც ერთი ცხენის ძალა გამოიმუშაოს. ასე რომ მომავალი აუცილებლად უნდა აღნიშნოს ასევე, რომ ეგ არის უფრო მეცნიერული და სპორტული მოდელები მანქანის და არ გამოიყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ანუ სერიულ წარმოებაში არსებობს პრეცედენტები, როდესაც მანქანის სახურავს ფოტოელექტროპანელებით ფარავენ, მაგრამ ეს არ არის ძირითადი ენერგიის წყარო ამ შემთხვევაში. მზის ენერგიის გამოყენების ტექნოლოგიებში რომელი ქვეყანა არის ყველაზე წინ, ანუ რომელი ლიდერობს? შტატები. შტატების შემდეგ მოდის გერმანია, ესპანეთი და მე მგონი ჩინეთი უკვე. გამოტანმან თფორი და ელექტროენერგიის გარდა კიდევ რა შეიძლება ეს მზის ენერგია გამოვიყენოთ? ჩვენ შეგვიძლია, იცით რომ ახლა საქართველოს მასშტაბით ყველა სოფელზე ლაპარაკობ, ახლა აშრობს ხილს და აკეთებს ჭირს, შეიძლება მზის ენერგიის მეშვეობით გავაკეთოთ და მოვამზადოთ ეს ჭირი ძალიან სწრაფად, სადღაც სამ დღეში მზადდება და ეს ხდება ძალიან სუფთა გარემოში
შემდეგ კიდე რა შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია მზის სხივი შევიყვანოთ სიბნელეში, ანუ ოთახებში, სადღაც დერეფნებში, ოფისებში და ამას ქვია მზის მილი და ასეთნაირად გავანათოთ სარდაფები მაგალითად. ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით მინდა განახოთ სიუჟეტი, თუ როგორ შეიძლება მზის ენერგიის გამოყენებით მოამზადოთ პიცა. ნახოთ სიუჟეტი. აი აქ აი ადგილია თამზეც არის. მოკლედ მე და დათუნამ გადავწყვიტეთ, რომ წამოვსულიყავით პიკნიკზე და თან წამოვიღეთ როგორც ხედავთ მზის ღუმელი. დათუნა, მოდი აუხსნათ მაყურებელს, თუ რატომ წამოვიღეთ მზის ღუმელი და არა თუნდა შეშან გაზი. იმიტომ რომ მზე არის სიტყვა სუფთანებია. და თან ჩვენ შეგვიძლია აქ საჭმელი მომზადოთ, ხო დათო? კი. აი მაგალითად ჩვენ დღეს გვაქვს ამღებული პიცა, რომელსაც ამ მზის ღუმელში გამოვაცხობთ. ეს არის მზის სამზარეულო, რომელშიც მოთავსებულია შავი ყუთი და ღუმელის ფუნქციას ასრულებს. დათუნა, მოდი შენ ახსნა გააგრძელე და მე ამასობაში პიცა შემოვიდა, ხო? კარგი. ნინი, როგორც თქვა, შავი ფერი არის, რადგან ის სითფოსთან თქავს. ასევე აქვს სარკისებრი ფირფიტები, რომლებიც მზის სხივებს ერთ წერტილში უყრის თავს. აქ არის თერმომეტრი, რომელიც გვაჩვენებს, თუ რამ ხელაზე ათფობს ეს მზის სამზარეულო. მის მაქსიმალური სითბოა 250 გრადუსი. აქვს ასევე მინის ხუფი, რომელიც სითბოს ღუმელიდან გარეთ აღარუშვებს და უფრო მალე ცხელდება საკვები. აი დათუნა, ნახე მოვიტანე პიცა. ახლა მოვათავსოთ ღუმელში, მოვათავსე. ცოტა ხანი ზეზე გავაჩეროთ და გამოცხობ, ხო? მოდი დროზე არ დაგვეწვას პიცა. მელო. ფოთლებს დაიჭირ. როგორ ლამაზი პიცა გამოგვიდა რა? კი და გემრიელი. კი. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ დღეს გავაკეთეთ არის ის, რომ გამოვიყენეთ მზის ენერგიაზე მომუშავე ღუმელი და არა შეშა. ეს ყველაფერი კი გარემოს დაეხმარება. 29 ივნის დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით თბილისის ეროვნულ პარკში 50 კილომეტრიანი ველობილიკი გაიხსნა. გამართა ველოტური, რომელშიც მოყვარულ და პროფესიონალ სპორტსმენებთან ერთად ეკოვიზიის წამყვანებმაც მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიებას არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოვიჟენი და ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის წარმომადგენლებიც შეუერთდნენ, რომლებმაც წარმოადგინეს პროექტი ჰაერის ხარისხის სამოქალაქო მონიტორინგი. ამ პროექტის ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით ჰაერის ხარისხის საზომი ხელსაწყოები დამონტაჟდა. აქციის მთავარი მიზანი გახლდათ დაცული ტერიტორიების უნიკალური ბუნების, ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტისა და ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია. არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოვიჟენმა პროექტის დავასუფთავოთ საქართველოს ფარგლებში ნარჩენების შესახებ სოციალური ვიდეორგოლი მოამზადა, რომელიც მიზნად ისახავს მოსახლეობაში ნარჩენებთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებას. მართლაც დროა ყველამ გავიღვიძოთ და დავასუფთავოთ საქართველო. მზის ენერგიას ლანდშაფტის დიზაინერებიც წარმატებით იყენებენ. ამერიკაში ქალაქ ოსტინში მდებარეობს პარკი, სადაც მზესუმზირების უზარმაზარი კონსტრუქციები დგას, თუმცა ეს სულაც არ გახლავთ ნამდვილი მზესუმზირები. აქ ყვავილების როლს მზის პანელები ასრულებენ. ისინი დღის მანძილზე მზის ენერგიით იმუხტებიან, საღამოს კი პარკს განათებით უზრუნველყოფენ. პარკის თანამშრომლების განცხადებით, ეს უჩვეულო ყვავილები ერთ დღეში 15 კილოვატ ელექტროენერგიას გამოიმუშავებენ, რაც ცოტა ნამდვილად არ არის. 25 ივნის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით ქუთაისის ნომერ 17 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გამართეს ღონისძიება, რომელიც მიეძღვნა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 238 წლისთავს. მოსწავლეებმა წარმოადგინეს 2013-2014 სასწავლო წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტები, მათ შორის ფოტოსტენდი გარემოს დაცვისა და სკაუტების საქმიანობის შესახებ.
ღონისძიების დასასრულს გაიმართა სპექტაკლი I Have a Dream. ღონისძიებას ესწრებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე, ბრიტანეთის საბჭოს წარმომადგენლობა, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, ნაციონალური სკაუტური მოძრაობის წარმომადგენლობა, სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციები. ლევან, რამდენად ხელმისაწვდომია მზის ბატარეების გამოყენება ჩვენს რეალობაში დღეისათვის? მზის ტექნოლოგიის გამოყენება ყველასთვის შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი. რა თქმა უნდა, გააჩნია ამა თუ იმ ოჯახს რა რისი საშუალება აქვს და ყოველთვის შეიძლება რაღაც კონკრეტული ტექნოლოგიის მორგება. დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო მანანა და ბატონო ლევან, ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე ვფიქრობ, ამომწურავად ითქვა ყველაფერი დღეს ჩვენ გადაცემაში. ამ ყველაფერს გაითვალისწინებს ჩვენი მაყურებელი და ეს თემა ძალიან ღრმა არის და ეს ერთსაუბარში არ მოიწოდება და ამიტომ კონკრეტულ მოწყობილობებს ჩვენ მივუძღვნით სპეციალურ გადაცემებს. ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ შაბათამდე საინტერესო თემებით. კარგად გზანდებოდეთ. დათუნა, შენ უნდა გეთქვა მე მგონი. რა? ტექსტი. ტექნოლოგიები ნელ-ნელა იხვეწება და სცენარს რო არავთქეთ ამონა, ამიტომაც რამდენად გამოყენებადია საქართველოს. ან ხალისი კარგით მაპატიეთ. ეხა მეც მინდა განახოთ სიუჟეტი, თუ როგორ? ეხლა მეც მინდა განახოთ სიუჟეტი, თუ როგორ ჩვენო წამყვანებო, კითხვა არა გააკეთე. არა გააკეთე.